მოგესალმებით და შემდეგი ნაწილი რა თქმა უნდა Master League მეორე ნაწილით ნუ ცოტა გაიწელა და სანამ მინდა დავიწყებდე ერთს გეტყვით ნუ გაითვალისწინეთ იმიტომ რომ ნუ ისე არ გამოვა ჩათვალეთ რომ მინიმუმ 5000 ნახვა უნდა გქონდეს რომ გავაგრძელო და გავაგრძელო შემდეგი ნაწილები ასევე რა თქმა უნდა კალათბურთსეც სანამ 5000 არავა იქამდე აზრი არ აქვს არ დაიდება უბრალოდ შემდეგი ნაწილი იმიტომ რომ გამოდის რომ რაღაც ფუჭად გამოდის დრო ნუ კარგავ და აქტიობა თუ არა აზრი არ აქვს და ისევ ჯობია დაუთმო სხვას რაც პოპულარულია ნუ FIFA ხელშეუხებელია ასე რომ რავი ჩემი დიდი თხოვნა რადგან არ გეუნებით ხოლმე და ლაიქით და ასე შემდეგ ნუ რა ვიცი მე ხო გთხოვეთ ბევრჯერ მაგრამ არაუშავს აწი ვიტყვი ხოლმე რა დასაწყისში და დამთავრებაში რომ დალაიქეთ და გამოიწეროთ არხი და კიდე ბოლოში ნუ ისე არ გამოვა ისე მე სტიმული არ მექნება არ მიღირს უბრალოდ და რა ვიცი კიდე ერთხელ გეუნებით ეს ვიდეო თუ არავა მინიმუმ 5000 ნახვაზე შემდეგი ნაწილი არ გამოვა შემდეგი ნაწილი არ გამოვა იმიტომ რომ იცით რომ ძალიან ბევრი წინ დიდი თემები გვაქვს, სტრიმები, 1000 ვიდეო და ხო ხდებით რა. ხო, გავაგრძელოთ, აქ ნუ რჩევები მივიღე თქვენგან და წავიდეთ ახლა ბოლო დღე არის, როგორც ვიცი და უნდა ვიყიდოთ რა. ვაზი ხართ, ფრი აგენტები უნდა ვნახოთ სასწრაფოდ. ხო, აქ არა. იქნებ ვინმე გადმოვიდეს. Ну, პატარებიც არიანო, როგორც ამბობთ. Ну, თავიდან მოდიან ფეხბურთელები, ძლიერი ფეხბურთელები და ნახოთ რა ფრი აგენტები. Ну, თუ არ ვსდები, აუ, სად იყო და მავიწყდა პოზიცია რა. ხო. ნახოთ. ო, აქ არის ამერია. ამერია რა, ну, დამავიწყდა უბრალოდ. არ არის, მაიც და. აი, ფრი აგენტი. ო, რატო მეთამაშებ? აჰა, აიგა. და ნახოთ. როგორ ჯობია იცი? არა, იოს ეს. ხო, ანუ ოვეროლის პონტში აბა გადავხედოთ რა ხდება 2019, თუ რა ხდება. ტევესი, ну, ერთმა დამიწერა, რომ სტამინის პონტში არიყიდო და რა ვიყო ტევესი რა, ცუდია, ა? რა სიტყვა. 2178. აი აქ შეიძლება ოვეროლის მხრი, ხო? აუ, ნახე, ჰუმელს. ასლაპარაკო, ბიჭო, გადმოდი და ჩეთერული ის არის, ჰუმელსი უეჭველი. აუ, ეს სად ვიყავით აქამდე, ჰა? აუ, ბებრები არიან სხვათა შორის, ხომ სასწრაფოდ დავილაპარაკოთ მე და შენ. ერთი წელი. აა, ნახე, იზდება ეგრევე. აი, იყოს ერთი წელი და მერე გავხანძლიოთ რა, რა პრობლემა, რა. ათი საათი დარჩა? საგებია. ძალიან მაგარია რაღაც, ძალიან უღამზე მომიყვანა. ამ რაც დაიმატა 19-ში. და შევარდეთ ისევ. კაი, ხალხი გაიჩთა, მაიც. აკრა ხდება. უმელსი აბა რა. Ну, ტოდიბო. А, ხუმელზე რას გვეუბნებიან, მაინტერესებს. Ну, ხო. ო, აი შევიდეთ ისევ. და ხო, ну თუ რაღაცა ეხმა გესმით, ну გვერდზე მეზობლები ასთხრიან, რასაკეთებენ, არ ვიცი, მაგრამ აი მე მაგრად მესმის და თქვენი არ ვიცით. Ну, არ შეიმჩნიოთ ყოველ შემთხვევაში. ბარძალი არ გვინდა, ხუაფრანი 34 წლის მერკადო, გილერმე, მეკარეც, ну, მეკარი იყოს არ გვინდა, მარკიზიო, სუბებრები არიან. სტამინა რამდენი აქვს? 77. ნიჩი სუბასიჩი. ვამპერსი თარტყმა არ აქვს, არა, აუ რა ბებრები არიან, ჩემ. აბატე მომენტ. ო, აბატე მინდა, უეჭველი მინდა აბატე. Ну, ესე შევინახოთ. ადრიანო, რომელი ადრიანო? სტამინა როგორია? ადრიანო ყოველთვის მომწონდა.
ადრიანოც დამჭირდება. ჩავინიშნოთ. რაფინია, რომელი? აა, ეს ის რაფინია. კოენტრაო კიდე ცოცხალია, 20. ო, კოენტრაო არ გვინდა ამ შემთხვევაში. და მირანდა არ გვინდა. ნიშტეინერი, ვაუ, რა ბებერია, ჩე. ა, სტამინა ძალიან, ძალიან, ძალიან ცუდი იქნება, ძალიან. სუსაეტა, 32 წლის, მაიცა, მაიცა, პატარები, ნახოთ, 16 წლის, ვინმე ფატისნაირი, არავინ არა, ნახოთ. ფატი, შმატი, ვინმე, ოუ, მაქსიმუმიო. ა, იყოს 15, რა პრობლემა. ვარე, არი, საბა, ჰა, ამდენი კაცი, 1800, საბა. მირანდა, რომელი მირანდა ხარ? ბიზნესი, ბიზნესი, პორტოს და მონაკოს უნდა დავემსგავსოთ რა. კაი ფეხბურთელები გავზარდოთ და მერე გავყიდოთ, რა პრობლემაა. ესე იგი, მოდი ხა გადავხედოთ რა პოზიციაზე მინდა უფრო მე ფეხბურთელი, თორე ესე ცოტა ისე თემა არის რა. კაის გამოვიდეთ აქ. ნენელა, ოღონდ რა ხდება რა, ჩაუსრულფეს და. Gameplay. აბარა. ო, შევიდეთ. აუ, ყველაფერი გვინდა ჩემი. თავდასხმა უეჭველი. ყველა პოზიცია უფრო თავდასხმა გვინდა რა. აა, თავდასხმა, ეს კაცი მაგარი არის, იმიტომ რომ არსენალში იყო. კეიტა, კეიტა, კეიტა. ეს ძალიან მაგარია. Ну, პაბლო ფერნანდესიც კარგი, აი ვინმე. ხო, ну, короче, ისევ დაუბრუნდეთ აქ. და ხო, გადავხედოთ, ესე იგი პოზიცია მაინტერესებს. მოდი თავდასხმა ვინმე, აი ხო შეიძლება. აი ეს. აი ესე ნახოთ აბა. გავფილტროთ და ვინმე ესეთ ჩეთერი რა. მირანდა, კიშნა, ეს რო ვინა? აჰა, ნელია რაღაც, აი. ტორეს, ფერნანდო არა. მოტორეს. არა. ვინმე სწრაფე მინდა, ჟუნიორ სანტოსი. არავინ არა ესეთ. ლუპესი? აა, პიზდეც. ო, დაბლა იდიოტობა, სონი, რომელი სონი? არა, ეს სონი, ეს სონი ჯერ პატარაა. ხო, და აქ უნდა ვნახო, ხო, ანუ ვინც მაგარი იგროკი იყო და თავიდან იბადება ხოლმე, ანუ რა, როგორ მიუთითო ხოლმე, ეგ მაინტერესებს. აი, ამაში დამეხმარეთ, ხო. კარვალიო, აი, რიკარდო კარვალიო რო ყოფილიყო, ავიყვანდი ეგრევე. სიმეონე, რომელი სიმეონე? ანუ აქ ძალიან პიზდეცია. სისოკო. აუ, ის სისოკო რატომ ეგო? ნუ ჯერ გვინდა რომ გუნდი მოიხოდოს კარგად რა. აუ, ეს იდიოტობაა. არა, მაიცა. არა, ეს კაია, તો box to box 25 წლის. ცუდი არაა ეს კაცი, დავითრიოთ რატომაც. აა, ეს ხო ჩანიშნული. იბატონო. რავი, სხვა, არ რავი, სხვა დაწერეთ, რა ვიცი აქ. მოდი, ეს რა უქნათ, იცი? გავაქროთ და აბა კიდევ ნახოთ. ხე მოემატა. ანუ ისე ძველი რამე და ავზარდოთ რა. აჰა, აი, 23 წლის. აკრობატი, რამე თემა. ჯანზე არის, მე ჯანიანი მევას. რაიტბექი არის, მაგრამ რაიტბექი. სკობი. აა, ბალანსი რა კაი აქვს. სიმაღლე 85. ავტომატს არა, რამდენი წლის ხარ? 23. ძალიან კაი. ნუ რა ხალხი მომყავს. ბერი, რაო? აა, ეს ის არის. აილტონი, რომელი აილტონია? აა, ტაპია, ტაპია ვიცი, ტაპია 25 წლის, რაღაცა სპიდი 82, 84, რა ასლაპარაკობ, მოდი აქ. აუ, აქ უნდა ჩაუშდე ყველაფერს, უნდა მუსობიყო რა.
ჩანზე ხარ ფიზიკა ბალანსი დარტყმა როგორია. აუ აქ უნდა ჩაუშდე ყველაფერს 24 წლის ატომაც არა. ბუგი ეს ბა ეს ის არ არის ბარსაში რო არის? უარ გადავ მოდი აქ ბიჭო. ხო ეგ არის თუ არა ეგ? აი ბიჭი ხარ შენ. ხო ეგ ალბათ ეგ არის. აი წავედით ამდენი ფეხბურთელი რა ვიცი გადმოვა თავიდანვე რავი აბა შევიდეთ და დავებაზროთ აბა ვინს გადმოა. აი ჰუმელსი მინდა მაგრად რა. აი ცოტა ადრე რომ ცოდნოდა ვიზავდი, ანუ 10 საათი დარჩა კი ბატონო შევიდეთ აბა my team-ში არ გვინდა list player-ი ალბათ ხო. აჰა, უფ, რამდენ კვირკველია, რას ლაპარაკ, კვირკველია. ხო, მოკლედ დავიწყოთ ჰუმელს მიუთითე. მოდი ესეც ვეჭველი. რა თქმა უნდა. ორი, აუ 8 საათი დარჩა. აი. დროზე. აუ, იმას რა უნდა. მასე კი ბატონო ეს ვინ არის? აზე არ ვინ არის? ამ თავაზობე რამდენი წლის ხარ შვილი? 19 წლის ტოტეჰემში არის, ან თან ფრიო. ეს უნდა გავზარდოთ. არ მინდა. არ გვინდა. ისე ვაკ ლისტში შევიდეთ. და ვინ გვინდა ჩვენ? ეს მყავს კი ბატონო. ო ლისტში უნდა ამ ის ხნა რა თქმა უნდა. აი სწრაფი არის. რავი. უნი кай იქ. ტორესი. მირანდა. აბატე მინდა მაგრად რა. ო ესეც მინდა, რავი, ყველა მინდა ვაფშე. აბატე მინდა. აბატე იმენა თემა. ერთი წელი, ხა. 6 საათი დარჩა. იბატონ. ხო, ნუ რაღაც თამაშებს ვითამაშებ ხოლმე რა, ნო პრობლემ. ოპა, ჰუმელსი, აბა რა. გადმოდის, ხო? აა, დარხეული გვაქვს ჩვენ, აი. ვერ ვყიდულობს. ბიუჯეტი. ბიზდეც. ეს არ მინდა და რა გავაკეთო. მინა რა, იდიოტო. ბიუჯეტის მხრივ ბიზდეცია რა. უარს გვეუბნება. ეხავს. ა მოდი ა მაინც. მაინცა? ა. ე, დაურჩით ფეხბურთელების გარეშე. ვერავინ ვერ გადმოვიყვან. ოშტა ვაი სიყიდება, არა ვინ უნდა გავყიდო. ამდენად ტრანსფერ ფრი 24 მილიონი. ოშტა პაბლო 2 მილიონიო. არა ეს ფეხბურთელები გვინდა, არა არ გაიყიდოს. არაფერი არ მოგდის თო. აი ეს კაცი რა თქმინდა. ამდენი წლის არის. ბიზდეც. ვერავის ვერ ვყიდულობთ რა.
ამათ ვერ დაყიდი. კაიფასი კი არის 11 მილიონი. იდეალური. Ну, ჯობია რა, ვითამაშოთ რა, აზრი არა. რა სიტყვა. აზრი არა. Ряд модия, да. Со трансферების გარეშე 4 3 და დაიხურა. Техავს. Да, იწება, იწება. პირველი თამაში თასე Charlton's ვეთამაშებით. დავნახოთ. აქ რა ხდება? Scout-ი რას მთავაზობს, რატომ მთავაზობს, რო ხდება? შუაშია. Ну, скаути идиоти არის ამ შემთხვევაში. ჩემ გუნდში რა ხდება? ანუ ამათ წასვლა უნდა, ხო? აა, კონტრაქტი უნდა თუ გაუფორმო. აა, დამჭი. ერთ წლიან შვილო. ну, Пабло, Пабло, ვეჭვი. ორიო. Squitchers, squitchers. Ah, rapper Burtelli. Azze, arvar winari martla. Ah, bak. Oh, es kaia, es kaia, es. Es minda, es katsi, minda me. Samtsliani, es katsi unda gauzardo magrat. ორი მეკარეო, რა დადი. აი ეს ეს გავყიდოთ. აა 6500. ეს მაგარია თო, ეგრევე რო იყიდე. მაგრამ ერთი მეკარე მყავს, ხო? აი. დაუკელი სასაო. აა მოკლედ რავი, დავიწყოთ ახლა ვითამაშოთ. წავიდა რა ბო. იმენა ვითამაშოთ გეიმპლეიში. აუ. აჰა, პაბლო ჰერნანდეს დარხეული აქვს, მაგრამ არ აუშვს. გავრისკოთ და იყოს ხო აქ. დავაყენოთ. აი ეს. ესენი არ მქონდა დაყენა. აა, არ მიყენი. აი, დავიწყოთ რა მოკლედ რა. კაპიტანი. კაპიტანი პატარა ბავშვი. აა, კამერა, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მაგარი ხედით და წავიდა სტადიონის ადვორდ. აა, ასე. პირველი მატჩი უნდა მოვიქროთ. უნდა მოვი, ვერავინ ვერ გადმოვიყვანე ეს რა იდიოტობაა. ცუდია. არა, უნდა მოვიგოთ თამაშები რა. თედა სუტი. მოგეთ ორ თამაშს ვითამაშებ და მე კიდე შემდეგი ნაწილი, იმიტომ რომ ხვალ იქნება იწება სტრიმი და უნდა გავამზადო რაღაცები და აი დროის ფაქტორში დავიწყოთ მოგეთ კომენტატორის ხმარი და ჩავწევ უცბად უნდა ჩავწიო აქედან ეს ესე ჯობია ესეც ათი აა ამდაც იყოს ესე არ გიშლის ხელს ან რავი შეიძლება შეგვიშალოს. აჰა, იყოს რა მაინც. აი ეს კაი ხმა. წავიდა აბა. ჰა. უნდა მოვიდეთ.
ეს ხედი მომწონს ძალიან, აი ძალიან ძალიან რეალური, აი ძალიან მაგარი ხედია ეს სასწაული. აჰა, მიდი ყურადღებით, ბიჭო. Ну, PlayStation-ი აგუგუნდა თუ გაიგეთ ხმა, ბიჭო, არ შემიჩნიოთ. Კიდე კაი ფილტრავს ეს, აქ პასი არ გააკეთო, არ გააკეთო, აა, გოლი დავიღუპეთ, არა, გადავი. კიდე კაი მეკარე კაი ყავს. Tassi, Tassi gewinnt da. Mhm, geil, ja, Bolende, Bolende, ja, bitte. Hey, geht. Sad Garbicha, sad Mama Schentan mit. Zawit, zawit. Bolende, Bolende, ja, ja. Was ist das? Stamines Paktoritz. Saidan Amach, Tau, ich meine Amachi, ja, Burti, bravo. Realuri, ja, geht's. Ah, Radari, gatishuli mak, mara. Iseti khedia ro khedav, ra akedan samqutkhedi pasi ro gaaketo, ra. Mashin gautishot am. Kar O, ra kargad gavida da rato gachinda. Charima, charima. Tavari ar tsavagot, tavari ar tsavagot. Es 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 chauketsot OBS, chemto sru agar uquro asche. Was გონი წყობაც უნდა შევცვალო აი ვატყობ მე იმიტომ რომ ვერ ეხმარება ნახე ეს ოდნავ დაწეული არის უკან რა უნდა ავწილო აუ რა მკვდარი სული კაცო არა აი კიკო კასილა ხოძი კარგია აჰა Bitte, bitte, ballonde, ballonde, da, tri magiste, da, zraputi, ai, wow, kai, wow, kai. Kargat, scheich, regrewe, da, wie nach, katzi, da, zau, san, san, utrechi, ertierze, gau, schwida, und da, ai, ruar, da, mertra, anu, zweli, wazicha, da, masreb, da, magrat, gadar, cha, chalto, mira. Nikolas, ratu, ara, nach, heben, wörchte. Tawit, tawit, ruaju. Wer war schon gut? Da dart, ich mag es nicht, das war so. Ai, oh, gut, ultra. Aschkarat, schon gut. Gada gut, gada gut, cha. Uff, geise. Ich nachher dachte, wer hat von Satz. Midi, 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 burta, midi, au, dagoja, bicho, o, ra, ganuazo, bravo, gg, gg, kasilas, kai ganuazo. Erti helit. Ho, anu, da, ho, ebit, sam tamas, sui tamas, shepkhome, shelba, erti saatiani ganuazo, master liga, ra. Da, danar, cheni, Coach modes, ciao, Taura. Da watch ich wieder die Sache, die mich so gut anmeldet. Aguien, passiv, aguien. Das ist ja Level, passiv, als er immer gesagt hat. Oh, mach mal, viel Time in Olitz noch wieder. Tan, Raui, Aschkarat, Wajobi, viel Time. Nach dem Mörder Schirai. Da war, und da gab ich dann, trotzdem, weil ich die Amarjuba. Tank Tasse, შეიძლება მე ვინმე გნიდა მაღალი გუნდები ნახოთ. Შევხვდი, შეგვახვედი რა უფრო სწორად, მაგრამ. О, და ცოტა შეცდომა დაუშვა. Ова, ასე რაკეთი ბიჭი. Აი, აა დავიძაბე, დავიძაბე. კარგი ხარ?
ტიკიტაკა, ტიკიტაკა, ნუ კრუიფი რა მე. ლიცი ახალი ბარს. ვა, აი ეს მგო, აი FIFA-ში ვერიჭერ, ანუ ვერიღებენ ხოლმე ბულს რა. და გადის ეგეთი პასი. დაჟე შეიძლება რომ იბზოლოს და ახიოს ჩარიმა არ დამიდო ჯიგარი ხა. აი ეს ჩარიმა, ფეხები მომამტყი. არა, არა, ბიჭო, რატო? აი შემოიწი, ნუ. დგას, დებილი ბიჭი. აა. ო, ნახე, აი დასწრებასაც ისდეც. ხო, ნუ აგვიანებს რა, იქ FIFA-ში რო ვაჭერ, იქაც ხო აგვიანებს, მაგრამ აქ უფრო აგვიანებს პასები, რა და ცოტა ადრე უნდა დავაჭრო. აქ ნახე, აი ბოლო წამებში მიაყა თორე პიზდეცი. აგია, აი არა, ბიჭო. არა. მჰმ. წავიდა, წავიდა ეგრევე უტევთ თო. ჩააწოდე და თავი. შეფრინდი მაქვს, ნახე. ნუ ესე სუნიჩია. სუნიჩიები უნდა იყოს. ნუ ზამენა არ გვინდა იყვნენ. ამაზე კაი, ამაზე უკეთესი არავინ არ იყოს. პოსტა მეწყინა რომ არავინ არ გადმოდეს ეს. ტეხავს. ბიუჯეტი, ბიუჯეტი. არ გიხარ, ნუ დაცვა. დაცვა ხოძია რა. ახდება ბიჭო, ხო არ მეღადავებ თქვენი. ხო კოჩი სიტყვი, მეც წყივა კოჩი, სად, რეფ, მეც მწყივა, მოდი. აქ ეხა ჯარიმა იყო? უყურეში? არასო. ა კარგია, ვერ. აა, გამაგიჟებ თქვენი. ზდეცია მაგარი. კარგია, ბოლომდე. არა, ნუ ან წყობაში ვერ ვარ. ну 4-3-3-3-ზე უნდა გადავიდე. 0-0, 0-0 ახლა ჩარკოვთან. No problem. არა პრობლემა, просто აი ფერმოთელები გინდა რა. იქნებ ვავი. ა, უერტაიმი, ნუ ბიჭო, ვარდები თაკ ეგრევე მაიც. მაიც. ზამენა, ზამენა, ზამენა გინდა, სასწრაფო. აბა, ვინ ხართ ხოძე? აი ну, ეს ამის მაგივრად. я ведь, аба ра гитхрат, аба. вин, рато, ისთვის. იყვნენ რა. მაგრამ თავდასხმას დარხეულიეთ. წავედით ახლა შეტევაში, ავიწიეთ. აი, აქ. so. თავდასხმელები უფრო მალე დამიღალნენ, ვიდრე ნახევარდაცვა და დაცვა. კისერი მაგ დაჭიმული მაგრაც მიყიდა და ოღონდ წავიდა რა. ხოშვი მიდი, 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 ბიჭო, ისინი არიღლებია. კარგია, ბონდე, ბონდე. დარტყი ეს შობელძაღლი. ვახში. ოდებში. ოდებში. ჰე, ნიკოლოს. ზარია. ზარია რა.
დასრულდა პირველ ტაიმში. თუ ა ჯარიმა იყო აქ უცბად სხვა რაღაცაზე გავერთე და ო დაგვერხა არ აგვიტანეს აგვიტანეს არ ვინც ან სუსტი გუნდია ვინც ან სუსტი გუნდია რთულია რა თამაში მაგრამ არ აუშვის დედას უტირებ მაინც მოხდება გუნდს ამ ყველა დაახტა ვინც იმენა სახში ოჯახის წევრების დაახტა აქ ნახე ცულმა რა გააკეთა ცუდია არ აუშვის ეს სტარტია ხაქ. წავიდა აბა, იქნებ გავიტანო თქო. აი ატაკას რომ მივეცი ეგრევე ბიზნესი გაიჩით. არა, მენა ვერა, მენა ვერა. ო, კაია, ეს კაია უნდა ჩააწოდო. უნდა ჩააწოდო და უნდა ჩააწოდო მეთქი, ჩავაწოდე, მაგრამ აბა სად მისა? აუ ეს დაიღალა. აქ უეჭველი უნდა შეცვალა. კარგი ხა? კრუიფ დაგვერხა. ოფსაიდი არ იყო ბიჭო. გამო. გამოვარდით. თასიდანაც გამოვარდი. ცუდი. ფეხბურთელები გვინდა რა, არ ყავს რა ისეთი. ჯეინას თამაში კონტროლა. წყობა უნდა შევცვალო ამ მომწეს. ну рави оу фак нахи ра магари ау ра გასულიყავით რა არაუშვს გავალთ ეგ არაფერი ყველაფერი იქნება პროსტა აი ტრანსფერებმა წაუცენზურა ეხლა ინგლისის ჩემპიონშიპი ციწება ბიზდეცია რა მოკლედ რა მესიჯები ნახოთ ვა კონტრაქტი უნდა თამათ ბიჭო broken down რატო ა პაბლო არ იყიდება ძმებო პაბლო დარჩა ბიუჯეტი 9 მილიონი გვაქვს ბიუჯეტი ეს ჩანს აი სვინარი ბიჭო რა ვინ ხა მაგრამ ჩამშლელია თო ამას არ უნდა ჩვენთან არაო ну, может, ერთსაც აჰა, წავიდა. მოდი ერთიც ვითამაშოთ და მე უკვე თვითონ ისქნას რა. ან მოდი ეხა თვითონ ითამაშოს ფულემთან რა. ოღონ წყობას ასრაფოთ უნდა შევცვალო. აი, რაღაცა იდიოტობაა მაიცა. ჩენჯ 4 2 3 1. აი, ეს კაი, ამარა იგივე. მაგრამ კაია იყოს რა ესე რა, მისწორდება რა. არა ეს უნდა ამოწიო ზევით, თორე უკან არის ჩაწეული.
აი ესე ჯობია, ამას საუწეო. რა პრობლემაა? შენს? არა, აქ ესე. ამას შემოვწეო. არიცლ. აი იყო, მაც ეს. ო, ესე ჯობია. წავიდა, ეხლა უნდა მოვიგოთ რა, უეჭველი რა. ო, ეს მივთამაშობ ამას. ვიცი ფულემ. აქ სტეკელენბურგი დგას ხო კარში თუ ორც. მედით ბიჭებო ცეცხლი დაანთე თქვენი არასი. მაგარი სტეკელენბურგია, ვაფშე ვინ იყო ვერ ვიცი. ისე ვთამაშობ. კაი, მოდი ამასაც ვითამაშებ და ამის მერე კოჩმოუც მივცე, მივცხოთ რა ასე ვთქვით და მოვაზეხოთ. სადგარ ბიხარ უმირ ბიხარ. დარტყი. გამის. ე, ამა თუ გიბთ. ოხში, აი რატო, აი ეს იდიოტობა იყო, აი ძალიან იდიოტობა ჩარიმა იყო. ეს ფიფაშიც მეზიზღებო. ეს კაცი უნდა ვათამაშო მაგრამ რა. კეით. კეტა. კეტონა. მე ნახე როგორ არის. ვა შენჭამა ეს. არჩი აქ ატაკას არ მივცი, თორე პიზდეცი არის. ეგრევე გოლს მიტანენ რა. კედელს ვაკეთებდი, ვითამაშებდი, მაგრამ არ გამეხსნა წინ. რატო არ მიცი? ე, რა იყო? აი უაზრო ჯარიმები არის ახლა. აი ბატონო. ო, რატო ვერ მოვტეხე? რა უშ შეიჭამა, შეიჭამა, შეჭამეთ. ალგეცლეკები ხარ დავიწყეს. ო, მაკრატელა ის ჩემპიონთა ლიგის ფინალია, ეს ინგლისის მეორე ლიგა. ხო, ანუ ესე ვიზავ, ერთს მე ვითამაშებ ხოლმე, ორი კოუჩ მოვდი. მენ ბიკამ ა მენეჯერ, ეგრე ქვია და ეხლა. ხო, აზეხათ რა, ეგრე გაასწორებს, თორე პიზდეცია რა. ის ისწორდება რა ტრენერობა რა. აქ თუ მე ვითამაში რა გამოდით. შემიძლია რომ მოუგო, მაგრამ რა პრობლემაა? დავფიქრდეთ თემა არის. აქ არა, აი ეს უაზ შეストმა იყო და სულ შეストმა დაუშვა, მაგრამ ტემპი არის, აი ძალიან რეალური არის. ნამდვილ ფეხბურთშიც იგივე ტემპი არის და ეგ FIFA მიგვაჩვია ცხენები უთრო დარბონენ და იქაც დაუწიეს ტემპს და ძალიან მაგარია. და აი აქ დაგვერხა სამკუთხედიო نيكოლოზო მეკარით. აჰა. დავამუღამე ეგეც. და დედაუტი. აქ მაგრად გამოდიან, ე FIFA-ში რაღაც დებილურად გამოდიან და აქ დამაჯერებლად გამოდიან. აი. გოლს გადავრჩით 100%-იანი რო არ გამომეყვანა პიზდეცი იქნება. ო მაიკლუბში სერხიო რამოსი მაი, აუ რამოსი რომ ყავს, ძალიან გიჟი არის ყველა სახისთვის რა. აი ახაც მინდა და ჰუმენსი გადმოსული იყო რა. ესე იგი 9.5 მილიონი ხო გვაქვს ბიუჯეტი და ეხა მოჯდა ხო ვიღაცა ცოტა ისეთ შეთავაზებას გაუკეთებ ეხლა თუ ვერა.
ანუ ერთმა დამეწერა სულ ტრანსფერები შეთავაზების ის ჩაურთევდა. ეგ არარეალური არა, ეგ არარეალური. მოკლედ ნუ ჩეკი ვიტანე. კომი არარეალურია. ნო ნო, კაია რო არ ვაგებ რა, აი სულ რაღაცა ხვაზე ხარ ახლოს ვარ, თან ფულემია. ხო, მოკლედ ერთს გეტყვით, თუ ავიდა ეს ვიდეო 5000-ზე, რა თქმა უნდა, შემდეგი ვიდეოც დაიდება და ხო შეიძლება აი ცოტა ელასტიურობა, არა? არა, პეს. ცოტა ელასტიურობა რო კაცი მოატყო, ნუ არ ტყუდება კაცი რა. ხო, თუ ავიდა ეს 5000 ნახვაზე, რა თქმა უნდა, ავტომატურად შემდეგი დაიდება. ანუ კვირაში ორჯერ დაიდება ხოლმე მასტერლიგა და 3-4 თამაში იქნება ხოლმე. ცოტა დიდი გამოა, მაგრამ ეხა მასტერლიგისთვის იდეალურია რა. ჰაილაითებს აზრი არ აქვს, მას მაგას ჯობია არ გადავიდო. სრული მირჩევნია. ოპა, სუფთა. სუფთა არ იყო, ბიჭო? სუფთა იყო, ძმა. სიტყვა ძმა, ძმა, ეს მეზიზღება. მეგობარო. სუფთა, სუფთა არ იყო? ანუ ბოლოს ხო? აი. ბოლოს მიქარა, იბატონო. თუ გამიტანე და შემოყო. ძალიან რეალურია, აი ძალიან რეალურია, ძალიან რთულია და ძალიან რეალურია. ფლანგებიო ნიკოლოს კომენტარებში იყო ფლანგებით. აჰა, ინგლისია და წავედით მაგის დედას. და ო, ბიჭო, რა. ხა, არ გიბიჭო რა. ეს ფარერების მეკარი ხო არა რა, ბურთი ამიღო შენ. ვა, წამოიღო აი, გოლი მეგონათო. ფულემ შენი არას. ნახე, ნახე დები. მაგთის ბოძი არის, იმენა სტოლბა არის, კახეთში აყენებენ, აი ზუსტად ეგეთი ფეხბურთელი იყო. იდგა ესეც შენ. გაშიშებული. გაინძერი ცოტა რა. იმის სტოლბა იყო იმენა. გაინძერი შენი არას. კუპერი, ვინ რომელის? ირნაშეიკის კუპერი? აი, რა ხდება აქ? ო, მოკლედ, კაროჩე, ტრანსფერები გვინდა რა, დაიწეროს კომენტარებში რა. ეს არ მევასება ეს რაღაც ბიუჯეტი თუ რაღაცა, მაგის გამო არავინ არ გადმოდის თუ. არ და ჰუმელსი ასლაპარო. აი ვიღაცა იყიდიდა ჰუმელს, ჰუმელს. და ეხა სოსკიანი რა თქვინდა ვიმ 77-იანით ჩემო მტერმა ითამაშოს. აჰა, აგერ არ მეყოფა ხაც. ნაჩოჭო. ჯარიმა, ხო? მიეყვითელი? ეს ვინა? ხა რა მოხდა მინ აჰა. კიდან დარტყმას აზრი არ აქვს. აა, პლანგი, პლანგი, პლანგი მოხოდოთ. ო, გარბის, ბიჭო, ვაჩერებ, ვაწვევი გაჩერებას, მაინც გარბი ხარ. ადაობა. ეში, ერთი პასი დარტყი, რა გვიანაკეთებს ბიჭო ყველაფერს? ღმერთო ჩემო. რა გვიანაკეთებს ბიჭო ყველა, კიდე ფრენჩი. არ დაამთავრე. ნუ ფრე ვითამაშეთ ნოიცნო, ნიკოლოზმა, ნიჩიო, ვიარაფერი. და ნახოთ უკვე მესამე თამაში, უკვე ვიტრენეროთ რა. skip skip skip. ფული მაიტათ რა. პრევითამაშით. ბავშვებს კამფეტები უყიდეთ. რა ხდება რა მდგომარეობა? მე-15-ზე ვართ. ასთავარი არ ვარდებით ჯერჯერობით. აუ, სადმა გავარდეთ. მე-15-ზე. აია. და რა ხდება? აა, national team-ებია, ვინ მიდის ჩვენი და
ხო, აქ რა ხდება? ნიუსები უკმაყოფილო არიო, ფანებიო, სალომონსონის თამაშითო, ნუ 0-0 ვითამაშეთ კი ბატონო. კიკო კასილა რა, ვოტფორდის თემა არის, კი ბატონო. და აქ რა ხდება? აქ რა, რატომ აწუხებთ, ა? გადასვლა უნდა და вообще ხო არ გავყიდოთ და პატარებით ვითამაშოთ და მერე ვინა აი ხარც წადი შენ ფილიპს ფილიპ არა იბატონო აჰა ძმაკუში სადი ხა ფული მაიტად აჰა მილიონი ძალიან კაი ეს ვინა ლევანტეს უნდა ჰარისონი ვა ვათამაშებ ვაფშე ამას არ ვათამაშებ რამდენი წლის ხარ 23-ის აჩქარება 87 ცოტა ვივაჭროთ და 23 წლისაა რას ლაპარაკ ოჰო ამე არ შეგეშალოთ შენც ბიჭო არა ეს ხო გაუშვი თუ ეს რომელი გაუშვი ეს ხო პაბლო ჰერნანდესი გთხოვს რომ ორი პაბლოს არ უშვებთ ამ ყველას კონტრაქტი რატო აქვს გასაფრომებელიც აჰა იყოს უფრო მეტი უნდა ხო აბა თუ ხა აქ რა ხდება? ეხა გვაქვს აი ცა. ეხლა გვაქვს ჩვენ აი ამდენი, აი ცა განახებთ. არა ის არა. მიშალა. ო, კარგი ნიკოლას. ხედავთ ხო? 1.300.000. Ну, სატრანსფერო ბიუჯეტი 22 მილიონი და ვინმე ისეთი ეხა ვერ ვიყიდით, ხო? ანუ დამთავრდა ტრანსფერები, იასნა. ცა. დავამუღამებ ნენერო. ჰუმელს ჭირდები რა. ჰუმელს. ჩემ თავს გაფიცე. ჰუმელსი მინდა, იმენა ჰუმელსი მინდა რა, აი ესო, მორჩა, გადაკეტილი. ერთი წელი, ორი წელი შენი დედაც, ა. მოდი. ოფიციალური შეთავაზება. ტევესიც მინდა, სხვადასხვა. ბებერია, მაგრამ ნიჩივო. ამ ტევეს. მერე რავი, იყოს რა. ასგვიშავ. სამთრის ტრანსფერები მოუხოდოთ რა. ფაბიო, ეს ფაბიო ვინ მომიშნა? ა, გიო. ა, ეს ის არ არის რუსი რო. 94 წლის რას ლაპარაკ. ა, ხუაფრანი გვინდა. რამდენი წლის ხარ? 94. ანუ 30 წლის მერე, კაროჩე, იღლებიან. მამენტ რობინიო? მამენტ. პიზდეც, აი 23 წლის ყოვი. მიიღებს. აჰა, ერთი წლი. ჰუმელსი მინდა რა, 31 წლის ჰუმელსი თემა არა. და კოენტრაო, ბებერიაჩ. ბოლას. ვა, სადა არის ბოლასი? ვერ დავინ. ბეგოვიჩ. ე, ჩეთერი ბეგოვიჩ, უეჭველი ბეგო. მოდია. კიკო კასილას დედასვატე. მაინც მიდის, ხო? დიამე ბრუმა, რომელი ბრუმა? აუ, რა კარგია, კაი კაცია, თან 28 წლის. ესე იგი, ესენი მოვლენ ზამთარში, ხო? ალბათ. რა ვიცი. აი, წავიდით აბა ბოლო მატჩში და
ხო, ნუ კიდე რაღაცები დაწერეთ რა, რაც არ ვიცი და უნდა ვიცოდე რა. ხო, აქ ეხა არის სანაკრებო პაუზა, ნუ ესენი და ფეხბურთ, ჩვენი ფეხბურთელები რომელი გავყიდოთ, ანუ ვინც მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ისინი არა. არა, ნუ ერთი კი გავყიდეთ. ხო, აქ ალბათ თავისით იმედია, ვარჯიშობენ. ხო, აქ მე ხო არაფერი არ უნდა მიუთითო აქ. ანუ შემილია რომ ავირჩიოთ რაღაცე. ხო, ვარჯიშობთ, ბიჭებო, არ შემარცხვინ. აა, ვარჯიშობენ, ბაზარი არა. აა, რამე არ შეგეშალთ, კაი. ან მითითება ხო არ უნდა რაღაცა. აჰა, ახალგაზრდები, ნახოთ რა ხდება. ახალგაზრდებიც იხოდებიან, კაი. ლამასია ხო ძე. წავედით, აა, აბა შემდეგი რა. უნდა მოვიგოთო. ეგრე არ გამოვა, ძმაო. ბრისტოლ. ბრისტოლ შეჩიტო, მოვდივართ. League Open, Chapter 3. ნახოთ რა ხდება, აბა. რაღაც ნაწყენია. რაღაც არ მომწონს ხარც, ძმაო. ო რატო ფონი მოტო კლუბ ლეცინდეთ მე ხემა სამის კონტინუს ის არევასებად და უკმაყოფილოა ჩვენი გულშემატკივრები. აი წავედით აბა. მიდი რა გთხოვ რა. ხო, ნუ ხასიათების თემა. ვეჭველი, კიკოხოძია, ის ცუდათარი 71. აუ, თან შეთამაშებაც არ არის და მაგიტო მიჭირს ალბათ თამაში, ხო, ზოგად. იქ ცუდია. აა, ესეც. აა, ეს კაცი რო ყავს, ხო? რო არ ვათამაშებთ მაგიტო. შემეშალა ბოდიში. სად არის? აა, არ არის. გაიღრი და ბიჭო, სადა? ის კაცი სადა ახალი ჩვენ? აი. ამ ხასიათები. ხოძია, ხოძია, ყველა ხოძია. ბამფორდ, ვიცი. მიდი რა შენ, რა შენი იმედი მაქვს. დავიდა, აბა. უცხოთ. შავი ფორმა მინდა. შავი, უფრო შავი მომწონს. აი ეს. და რა ხდება? Time random. Mucho de random. Ახლა random-ი. Random. Წავიდა. We gift. თუ გავგიტანეს გოლი ეგრევე ატაკაზე ავწევი. ქამდე არა, წვიმს, უფრო რეალური იქნება წვიმა. ნუ კონამის სტადიონი ტრადიციულად ლიდს იუნაიტედი. ნუ ახ თქვენ გენაცვალეთ. ის მეცნობა ის ტიპიტო. აა, ვილიამსი, აუ სად იყო? ვესტემში ხო? თუ სად იყო? აღარ მახსოვს. ჩვენი ლიდსის ბიჭები. კლები. მუღამი მაქვს რა, რომ გავაძლიერო რა კამანდა მართლა რა. წავიდა აბა. და მიდექით, მოდექით რა რა. შეუტიოთ რა, თუ ჯერ არა. ჯერ შევატყოფე ხარ ახდე. نيكოლოს ტრენერი, نيكოლოს კოუჩი. შენ ნახავ, შევისწავლე როგორ გვიტევს საიდან. ნუ აი ხა ნახე, შუა მხრიდან ცდილობს და აჰა, ნახე, გაარღვია ბიჭო, გად. ანდარ მომიყვანოთ ბიჭო. მიდი, აია. ესე იგი, შუა არის პრობლემა. ბატონო, აჰა, იმან ცრუცხრიანი ჩართო, თავით. უნაი ემერის სახე გახსოვთ, იმენა
იჭანება ხო? აუ რა სახებს რა რა მიმიკებს იღებს ხოლმე? ვამპირი მგონია ხოლმე უნდა იემი. მიდი, ჩემთავს გაფიცებთ რა, გამიშვებენტო. მერე სახში რა უთხრა დედას, რომ აღარ ვიქნები მწვრთნელი. ცოლშვილი რითი ვარჩინო? აცარი არი უტევთ. წავიდა შეტევაზე. ოო, ეს кайა, მე შეიძლება რატო გაჩები, აფსაიდი. ოო. ოო, ხედავში. ხედავში. ა თუ ვარსები დრო ცოტა უნდა მოუმატო, თორე ძალიან სწრაფად თავდება და ესე მგონი ისე თემა, ხო? ხო დამეთანხმე. აკი. აკეთ ბიჭო. აინც იქით მის. ჩააწოდე, რაც არის და თავით რა, ის 9 ნომერი გეხსნება, მიიღე. კარგია, კარგი ხარ. 1-1-ზე და აბარა, პირველი გოლი, კარგია. აბარა, نيكოლოს ხო რა თქმა უნდა, ბიჭო, რა თქმა უნდა. ფუ რა გასწორა თქვენ არიცით. აბარა. აუ გამისწორდა მაგრად რა. აი გარი რა, მევასება ეს become a manager. არა, არა ის. ნუ ვითამაშებ ხოლმე, რა თქმა უნდა. აა პირველი გამარჯვება, მაინც რა ხდებოდა, ეხა ანალიზი გავაკეთე. აქ იბზრიალა, იტრუალა, კარგად მიიღო ამან პასი. არ ვიცი, ეხა ჯერ ვერ უცნობდა. აა кай პასი მისცა და ჩემმა ბიჭმა გაამართლა. ვალვერდე ფატისაწובה, მაგრამ მე ჩემ კეიტას, ну, კეიტას ვეძახი დაიკიდე თუ არასორი არის. კეიტა დაუძახოთ, იმიტომ რომ სხვანაირად თქვევა და ეს ბიჭი რეალში უნდა გავყიდო. ეს ბიჭი რეალში უნდა გავყიდო, შენგენაცვალე კაპიტანია. ეხა მაიცა, ეხლა მოდი თუ შევატყე რომ შეგვიტევს, ისე ჩამოვწევ რა. თქვენ ნუ ეხუნებით نيكოლოს, მე შემილია რომ სინამდვილეში ლიცენზია ავიღო და წვრთნელი გავიჩიტო. მართლა მევასება ზოგადად რა. აი ეხლა გააჩნია გუნდი როგორ შემიტევს რა და თუ ძალიან შემიტია, აუ არა. გთხოვ, არა. იკო, кай არის, მაგარი მეკარია ძალიან და ბეგოვიჩი რა თქვინდოდა არ ვიცი. აჰა, მოგიშალათ ნერვები თქვენი არასწორები, გნიდა დეიდები. кайა, მოკლედ დაცვის. ნუ აი ისე შუა წერტილია რა, ისე შუა წერტილში აი ესე გვემუქრებიან ასე ვთქვათ ბრისტოლის არასწორი კომანდა. ხო ეხა ვაკვირდები ამას და ანუ საშუალოზე უყენია არ გვიტევს. აწვდის. არა ძალიან აპასნია, მოდი საშუალოზე დავაყენოთ. გადავრჩით ჯობია, თორე ხო მოგეთ 0-1 კეიტა, ნკეიტა არის, კეიტა როგორც გენებით. თუნდაც დამიწერეთ სწორედ როგორ თქმის, არა პრობლემა, არ მიტყდება, არ ვარ პროფესიონალი კომენტატორი, არც მინდა არაფერი ასე ჯიგრულად. წავიდა მეორე ტაიმი, ეხა უნდა მოვიგოთ ეს რა. აა დაც ახე მიუთით ეს საშუალო, ესე იგი ბრისტოლი გვეღადავება, დასვას მიუთით, ანუ დასვაში ჩაწია და ზუსტად ეს გვაწყობს ყველაფერი. კარგია. кайა, ყველაფერი кайა. ო, რა გააკეთა, ბრაო, ეს ვინ იყო? ვერ დავიმეთ, პაბლო? ეს ვის მე დამიტოვეთ ეს? მიდი, გთხოვ, მიაწექი. кайა, кай კაც პენალი არ და თორე შემიქნები სუდია, ჩვენ რო ვიცით. პიდარმონეო. პიდარასტია. სმიტი ვინ? რამდენი სმიტია? кайა, გაშალეთ თამაში. ვა, გვიტევს, ნახე გნიდა მაწია ეგრე უკვე. ეგრევე აწია ის ატაკას მისცა რა. დაცვა ხო არ ჩამოა, უნდა ჩამოვწიო რა. ძალიან გვიტევს. ძალიან და გამო.
კარეში არასწორი 72 წუთზე დავწერ. მეც მინდა ცვლილებები რაღა დაგიმალოთ. კაი, მოდი 70 წუთზე ცვლილებებს გავაკეთე. კარგია? თავ ჩიგა. Mietzi, Mietzi. Nachi, gada, Rajanzi. Rad! Gada, shtar, tzawet. Brau! Am mek aris brau, ra. Shedi, sasrapot. Aizina, pichu, ayam, pesedzine bachomit. Sasrapot. Ცვლილება დაცვა რა. აუ ეგრევე ვინო სპუტნიკიო ხوار გადა დაცვა მოხოდი კუპერ ოდიში მარა რაღაცა ვერა რა. აი ეს სუდ ფორმაში არის, მარა არა უშავს რა. აი ეს გამოვიყვანოთ რაც არის არის. ეგრევე დაცვა ჩამოვწიოთ. Samagi stulle, bro. Du musst auch am Oge Bogunde Sami Kuba. Aui. Ich hab da gewusst, der Mann, ah, nicht hier. Kutro, Mizi! Tiger. Kinder Kutro. Wow, Zahn da ist dabei. Ja, ich hab's gar nicht mehr, oder bist du das? Ja, ich bitte. დავაჭიროთ. რამენაირად, რამენაირად ბიჭებო, რამენაირად. თავი. ჯიგა. კი ბატონო, მუშტით, მაგრამ რო დაგეჭირა არა უშვს. ამოიწია, ამოიწია. ბოლომდე გადავიდა, აია. ეს რა უნდა იყოს, იცი? ეგეთ რაღაც უნდა მოიგონონ. რასაც ლაპარაკობ, რომ იმას აკეთებდეს რა, რომ უყვირი ხარ. სამაგარი. აკეთ. კრაი, ჯიგარი ხარ. 96 წუთი არის, ცოტაც. დარჩი შენ ხო არ აიწიო? ის რა ნომერი? აუ ბიჭო, აი ფეხბურთელებს ვერ ცნობ და აი ვიტანჯები. მბაპე, ნეიმარი, ჰუმელსი ჩამოიწევსო, იზიფიზე. ეს რა არის? მენა ეს пиздецი. 3 წუთი დაამატა, 2 წუთი, 2 წუთიც, 2 წუთიც. ვიღაცამ შეიძლება დამიწეროს სად იყურებიო, მაგრამ ტელევიზორი არის ზევი. და ხوازა. მიდი, დაამთავრე. აბარა, მოვიგე. პირველი სამი ქულა. დაიდო, ეგრე, აბარა. დაიდო. نيكოლოს კუაჩ. დავდეთ და აი ხა რა ხდება, მაინტერესებს. აუ გამისწორდა რა. ხო, რაც შეეხება დროს უნდა მოუმატოთ, ორი ეს წაფათ თავდება რა. ალბათ 8 წუთი რა, ნახოთ, მაინტერესებს. პირველი სამი ქულა, რომელზე ვართ, ეგ მაინტერესებს. Ну, იქ ფირმი გემა პორნოები ჩაუხთო ფულმს 4-0 მოუგო. И батон, რომელზე ვართ? მე 12-ზე ვართ, 6 ქულით, ხო? ხო, 6 ქულით. ორი წავაგეთ, ორი არა. ა, არ წაგვიგია, სამი ფრე და ერთი მოგება. Ძალიან კაი, მაგრამ და შემდეგი არის უკვე ბარანს ხვდებით, თუ არ ხვდები. აია. აჰა, აი ჩვენი ძმა. Follow. Okay. ხო, რა ხდება ეხა? აი აქ წავიკითხოთ. ოხ, სკაუტიც მთავაზობს რაღაცეებს. ბიჭო, აი ეს ვინა? ერის ჰარისონი, ვინა? წადი. წახვა? წადი შენი არას. მაგრამ რატომ უნდა წავიდეს? 72. არ მინდა
არ მინდა ამის არასწორი, აჰა. ფული მაიტაც, აბარა. ძალიან კარგი. კონტრაქტი, აი კლიჩი დაგვეთანხმა რა, დავრჩები. ტრანსფერ ბიუჯეტო. ო, დააკლა რამდენ. ეს ვინა? ფილიპ რაგინდაც მაგა. ეს წავიდა. კეი, შენ კაი კაცი ხარ, ბიჭო, შენ. შენ ჯიგარი ხარ. ტრანსფერ ბიუჯეტი. ა, მაკლებ. ა, 215 დამაკლდა. ა, მე სხვანაირად უყურებდი. კი ბატონო, 29 მილიონი გვაქვს. მოვედი და აგერ გაიზარდა ბიუჯეტი. კაი, სხვა მეტი არავინ არ მომჩივარი არ ყავს. ესე იგი, აქ რა ხდება? ჰუმელსი გადმოდის? რატო არ წერია? ჰუმელს. არ გადმოდის. მაგრამ გადმოვა თუ არ გადმოვა? ალბათ გადმოვა. Waiting for a შეთავაზება ხო? ნუ ჯერ ხო არა. ცუდი, ეგ ცუდი. ბრუმო? მაინც ისინი რატო არ გადმოდიან, ვერ ხვდები. ბრუმა, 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 კაია, ბიჭო, 28 წლის მეტრა 98 არა, ასლაპარაკ, მოდი აქ. კიო და ის რატო არა, მილიონი რა ამოტო. ჰე, აბარა. ბიუჯეტი ნახეთ. ბიუჯეტი ნახეთ რამდენი დარჩა. მაგრამ არაუშავს, გჭირდება რა ეს კაცს. უეჭვი. ვა, ძალიან სტრანად არის ეს ჩვენში დარჩეს. ა, მაიცა. ამას მთავაზობთ? ვინა? კაი, კაი ბიჭია, 82 ქიქ ფავორი. ალექსისი. ამეზლის 94. ვინა? რა მაინტერესებს იცი? სკაუტი, სკაუტს ვერ მოხვდათ, უფრო ძლიერი რო იყოს, არ არის? მაიცა. ესე. ხო, ანუ სკაუტს ვერ მოხვდათ, უფრო კაი ვიღაცები რო შემოგთავაზო. 94 წლის ეს ვინა, ვინა? ადი ბიძია. აუ, ბიუჯეტს რა დაემართ? რა გავაკეთე ეს? ჰუმელსი მინდოდა ვინ გადმოვიდა? კაი, შემდეგი აბა. ეგ კი არა და ის დავაბრუნოთ ის კაცი, ის შვედი რო ვიყიდეთ რა. წავიდა ბიჭო ისე. გავგვიქცა? ა, თუ არა. არა, 71. არა, აქეთ არა. მე პირიქით მეგონა, ცოტა ავი, ძალიან ავირი. ცოტა კი არა, ძალიან ავირი. მოკლედ ის გადმოვა, როგორც ტრანსფერი შედგება, ხო? რბ რამდენი მაქვს, ბიჭო, მაიცა, მაიცა, მაიცა. აქ რაღაცა ცუდი მაფია, მაიცა, გავყიდოთ ესენი რა. ერთმა დამიწერა, რომ გაყიდეო ფეხბურთელები, ვინც არ გჭირდებაო. მართალია, რატო უნდა გადაუხადო იმ? რაით ბექი 1 2, კი ბატონო. შენ ძმაო, ჰოპ, ეგრევე. რა თქმა უნდა, წადიშვილი. ესე? აჰა. აჰა, რა არ მინდა. მოვიდა ბიუჯეტი, კაია. არა, იქ დამაკ მაკლებს. ანუ ეს მითითებული. კაი იყოს ესე რა, რაც არის. და ის ბრუმა როდის გადმოვა, იქ დამიწერით რა. ხო, აქ რა ხდება, ვნახოთ. მესიჯები, სკაუტი. სამი პლეიერი შემოგთავაზა, ვიცით, ვიცით, კი. ვიც, ნუ მაგას მივხვდი უკვე, ეგ დავამუღამ. Next match. ა, შემდეგი. შემდეგი, ა.
ხო აქ ჩავწეროთ მოკლედ, რამე ჩეპერო არ იყოს, მოხდეს. Save, auto save არ გვინდა. აკურატულად. Nice. აა, რამდენი დასტური უნდა რა იყო, ჩემ ბანკს კი არ ვზარცოთ. ხო, ნუ ეს წავიკითხე, წავიკითხე. Შემდეგი მატჩიო. კი ბატონო, ბანს ხვდებით რა მოკლედ. Და რა ვიცი, დაწერეთ კომენტარებში რა ვქნათ და ასე შემდეგ და კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ მინიმუმ 5000 ნახვა თუ არ იქნება აზრი არა აქ აღარ გავაგზელებ რა მართლა გეუბნებით. Და რაც თქვი გაითვალისწინეთ იგივე კალბურს ეხება რა. არ დაგავიწყდეთ, ну მაინც უნდა თქვა ხოლმე დასაწყისში და ბოლოში, იმიტომ რომ ყველა იუთუბერი ეგრე არის და იუთუბერები რატო ვართ, უნდა მოვითხოვოთ ნახვები და ლაიქები, ხომთ? ჩარჩოებში და არა ხუცუთში ერთხელ დალაიქეთ, დალაიქეთ, გამოიწერეთ და ასე შემდეგ. მოკლედ, დალაიქეთ ვისაც მოგიწონათ ეს ვიდეო და გამოიწერეთ რა თქმა უნდა. Ну გამოწერა კაი ხომ? გამოიწერეთ, მარა ხო ხდები. მოკლედ, ეგეთი თემებია. ექნება 5000-ზე მეტი ნახვა. შემდეგი ნაწილი წამო, აბა კოცნით გეხვევით.